მოგესალმებით ეთერში გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად ბრძანდება ათენის სახელმწიფო უნივერსიტეტის თეოლოგიის ფაკულტეტის მაგისტრანტი ლევან ხატიაშვილი. მოგესალმები ლევან და მადლობა ბრძანებისთვის. მოგესალმებით მამა გიორგი, მივესალმები თქვენს მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება კონკრეტულად ვისაუბრებთ პროტოპრესვიტერ ივანე რომანიდისის წიგნთან დაკავშირებით, რომელიც ითარგმნა, ლევანის მიერ ითარგმნა და გამოიცა გამომცემლობა ახალი ვერონის მიერ მამა მაქსიმე ჭანტურიას ხელმძღვანელობით. ძალიან საინტერესო წიგნია და ამ წიგნში განხილულია არაერთი საკითხი, დოგმატური საკითხი და მინდა აღვნიშნო ამ წიგნთან დაკავშირებით ვისაუბრ ამ წიგნში წარმოდგენილ თემებზე. თუმცა მხოლოდ ამ წიგნის მიხედვით არა, რა თქმა უნდა, ჩვენ დავაკვირდებით მამა ივანე რომანიდის, რომელიც თავის მხრივ არა მხოლოდ საკუთარ აზრებს, არამედ პატრისტიკულ თეოლოგიას ეყრდნობა და ფაქტურად ეს არის ერთგვარი, შეიძლება ითქვას, მისი ნააზრებიც, მაგრამ კონსპექტი წინარე მამათა თეოლოგიის, ანუ მთელი საუკუნეების განმავლობაში დაგროვილი ცოდნა. პირადი არაფერი შემოვაქვს ასე. დიახ, ანუ პირადი აქ არაფერი არ არის, ეს არის მამათა სწავლება, ასკეტური, სულიერი სწავლება და დოგმატური სწავლება. კონკრეტულად ჩვენ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში ადამიანის სულიერი ცხოვრების სამსაფეხურის შესახებ. ამ სამსაფეხურის შესახებ ჯერ კიდევ იმ თავითვე გრიგოლ ნოსელიც აღნიშნავდა მოსეს ცხოვრებაში და ძალიან ცნობილია მისი წიგნი მოსეს ცხოვრება და სამ ეტაპად ყოფს მოსეს ცხოვრება სამსაფეხურად. აქ მამა ივანე რომანიდისი გარკვეულ თავებში კი არა, უმრავლესობა თავებში ამ თემებს ეხება და ამიტომ ძალიან საინტერესო თემებია და მე დააღნიშნო თავში რა. ეს წიგნი თავისთავად ძალიან საინტერესოა, მაგრამ მეორეს ხრივ არის რთული და რთული რა გაგებით. მიგაგებით, რომ ამ წიგნის წამკითხველი უნდა იყოს როგორც მინიმუმ მას უნდა ქონდეს გარკვეული ბაზა, თეოლოგიური განათლება, მომზადება, ან სემინარიის სტუდენტი უნდა იყოს, ან დამთავრებული უნდა ქონდეს სასულიერო სასწავლებელი და უნდა იყოს ასევე სულიერად მაცხოვრებელი ადამიანი, რომელსაც გარკვეული სულიერი გამოცდილება აქვს, ეკლესიური ცხოვრების და სულიერი ცხოვრების გამოცდილება, რომ გაიაზროს და გაიგოს მასში, რა თქმა უნდა. ფაქტურად როგორი შთაბეჭდილება მრჩება მე, როდესაც კითხულობ ამ წიგნს, გებულობ, რასაც კითხულობ, იმიტომ რომ გარკვეული სულიერი გამოცდილება სასულიერო პირივარდა გაქვს, მაგრამ რთულია და სამახსოვრებლად, იმიტომ რომ ეს არის აშკარად ემპირიული, ანუ ფაქტიურად თვითონ გააზრებული რაც ქონდა და გამოცდილი სულიერად იმას აღწერს მე თვითონ მამა ივანე რომანიდისიც, არა მხოლოდ წიგნებიდან რაღაცა კონსპექტს აკეთებს, არამედ გააზრებს მისი ნააზრები. ფაქტიურად როგორი შეთავაზეთ, რომ აი, როდესაც ადამიანს აქვს გარკვეული ცოდნა დოგმატურ საკითხებზე, პატროლოგიურზე, ისტორიაზე და შემდეგ აი ამ სწავლების შემდეგ აი ორი ადამიანი საუბრობს, თითქოს საკუთარ აზრებს გამოთქვამს აი ამ გამოცდილების საკითხებზე. აქვს შეთვისებული უკვე ამას. არა რაღაც განყენებული მხოლოდ ნააზრები. და ამიტომ არის ერთგვარად აი მოუმზადებელი ადამიანისთვის, ანუ ზოგადად მრავლისთვის ცოტა რთული გასაგებიც შეიძლება იყოს და შეიძლება მთლიანად გაუგებარიც იყოს ზოგიერთი თავი. მაგრამ ამიტომ რო ყველა კატეგორიაზე არ არის განკუთვნილი. მაგრამ ეს არის ერთ-ერთი აი უმთავრესი და უნიშნელოვანი საკითხები, რასაც აი ბოლო წლებში ნაკლებად ესმებოდა ხოლმე ხაზი და ნაკლებ ყურადღებას ვამახვილებდით ხოლმე ჩვენს ეკლესიაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია. არა და ეს ახალი არაფერი არ არის, ეს არის ძველი ეკლესიის გამოცდილება. ბატონო. ემპირია. აი ამის შესახებ ვისაუბროთ, როგორ შეიძლება განიმარტოთ ჩვენ მეცადოთ შედარებით მარტივ სასაუბრო ენაზე გავმარტოთ ადამიანის ცხოვრების სამი საფეხური, რას გულისხმობს ეს სამი საფეხური და როგორ განიმარტება. მადლობა მამა. ესე იგი, თემაზე, რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ, ძალიან აქტუალურია დღესდღეობით, იმიტომ რომ ანუ დღევანდელი ადამიანი არის რაღაცნაირად დაბნეული, არ იცის საიდან მოდის, სად მიდის, საერთოდ რისთვის არსებობს. ხო და განსაკუთრებულად უნდა წარმოვაჩინო ჩვენ დღეს აი ზოგადად მართლმადებლური საეკლესიო ტრადიციის ეს ასკეტური თავარი ასკეტური ასპექტები და გამოცდილება, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ ორიენტირს მოგცემს და ასე ვთქვათ გავიაზრებთ ჩვენი ყოფის მნიშვნელობას და მიზანს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სულიერი ცხოვრების სამი საფეხურის შესახებ და რა არის ეს სამი საფეხური? ეს არის განწმენდა, განათლება და განღმრთობა. ახლა ჩვენ ქრონოლოგიურად განმარტავთ თითოეულ მათგანს, იმიტომ რომ ეს არ არის ერთგვარად აბსტრაქტული ცნებები, არამედ კონკრეტული გამოცდილებებია და თვითონ გამოცდილებას, თვითონ საფეხურს ახლავს თავისი ერთგვარი მახასიათებლები. თავიანთი თვისებებით გამოირჩევიან. რა სიტყვაზე ერთ საფეხურს აქვს და მეორე შეიძლება არ ქონდეს, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარად სრულყოფილების სვლის საფეხური, მაგრამ თავის მხრივ ეს სამი საფეხური კიდე ხარისხებად იყოფა, რა თქმა უნდა. და ამიტომ ვამბობთ, რომ ზოგადად მამები ასე გამოყოფენ ძირითადად სამ საფეხურს, მაგრამ კიდევ თავის ხრი იყოფა სხვადასხვა ხარისხებად ეს სამ საფეხური. დავიწყოთ პირველიდან, რა არის განწმენდა.
ჩვენ ვიცით რომ ცოდვით დაცემის შემდგომ ადამიანს ადამიანში დაზიანდა ხატება. ანუ დაიჭრდილა მასში ღმერთი ასე ვთქვათ აღარ ირეკლება და შესაბამისად ამა გამოიწვია სხვადასხვა შინაგანი ანომალიები. ანუ დამახინჯდა თავდაპირველად ღმერთის მიერ შეთავაზებული სულიერი ძალები ადამიანში დამახინჯდა, გადაიქცა ვნებებად და ამ ნებებმა შემდგომ რა თქმა უნდა დაატყობა უკვე მოაზროვნეობითი ნაწილიც, ადამიანის მოაზროვნეობით ნაწილიც. უნდა თქვათ, რომ ადამიანი სული არის მრავალძალიანი რამ, მას გააჩნია მოაზროვნეობა, ან ძირითადად სამნაწილად ყოფე ხოლმე მამები. ესე იგი სულს არის მოაზროვნეობითი ნაწილი, არის წადიერებითი ნაწილი, ანუ სურვილის ადგილი ასე ვთქვათ, და არის მრისხანებითი ნაწილი. და ეს ყველა ძალა სულისა შეირყნა და დამახინჯდა. და სწორედ ამ დაცემის შედეგად. სწორედ დაცემის შედეგად, და სწორედ ამა გამოიწვია შემდგომ ადამიანში უკვე ეგოიზმი და ყველაფერი თვით გადარჩენის ინსტინქტამდე არის ერთგვარად დაყვანილი. და ამ ყველაფერს ჭირდება კურნება. და მართმადებლური ტრადიცია, მართმადებლური ასკეტური პრაქტიკა ის გამოსავალია, რომელთაც ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ გამოვიდეთ აი ამ უკურნებელი ასე ვთქვათ ან რაღაც დამახინჯებული მდგომარეობიდან და საბოლოო ჯამში მივახციოთ სრულყოფილებას, რაც არის განხრთობა, როგორც მაცხოვარიც ამბობს ხომ, სახარებაში იყავით სრულ, ვითარცა მამა ითქვენი ზაცათაი სრულ არს. ეს არ არის აბსტრაქცია და განყენებული ასე ეს კონკრეტული მდგომარეობის ამსახველი სიტყვები არის. ამიტომ ადამიანს ჭირდება კურნება, გონება, აზროვნება ყოველას აქვს. თითოეულ ადამიანს არ აქვს ნიშნობა ის იქნება მართმადებელი, კათოლიკე, თუნდაც მუსლიმი, ბუდიზმი. ეს არის ადამიანის ბუნებისთვისება და დიახ, ყოველას აქვს გონება, ამიტომ ყოველას ჭირდება კურნება და მართმადებლობა სწორედ აი ამას კურნებას გვთავაზობს. სხვათა შორის ერესისგან, სხვადასხვა ერეტიკული სწავლებებისგან, აი ზუსტად ამით განერჩევა მართმადიდებლობა, რომ მართმადიდებლური პრაქტიკა, მართმადიდებლო ასკეტიკა, აღმზრდელობა გვთავაზობს სულის კურნებას. და ეს იყო მუდმივად ეკლესიის საქმეც, ამას ესწრაფოდა, რომ განეკურნა სული. თერაპია შეიძლება ესე. დიახ, თერაპია, ნუ თანამედროვე ენაზე შეიძლება ვთქვათ. პირველ რიგში რომ ახსენოთ, ანუ კურნება სულის ძალების შესაბამისად ხდება. ანუ გონებას ჭირდება თავისებური მიდგომა და მაგალითად მრისხანებით და ნებით მოწადიერებით ნაწილს თავისებური მიდგომა ჭირდება. გონება არის ადამიანი არის გონიერი და მოაზროვნე. ანუ ეს არის ორი სხვადასხვა ძალა. ერთმანეთთან არიგივდება, ანუ მოაზროვნეობას და გონებას, ანუ გონის მიერ მოქმედებას, კიდაც ენერგიას, ხო? თავიანთი ფუნქცია აქვს და ერთმანეთთან არიგივდება. ამიტომაც ცოდვი დაცემის შედეგად გონება დაბნელდა და ასე ვთქვათ, გაფანტული არის გონება აზროვნებაში და სულის სხვადასხვა ასე ვთქვათ, ნაწილი თორგუნავს მას, სულის ნებითი ნაწილი უფრო სწორად თორგუნავს მას და ადამიანი დაქვემდებარებულია სხვადასხვა გულის სიტყვასა და ასე ვთქვათ, გარემოსგან არის გარემო ახდენს მასზე დიდ ზეგავლენას და როდესაც ადამიანი თანდათან იწმინდება საიდუმლოებებში თანამონაწილეობითა და პლუს ამას საკუთარი პირადი ასკეტით, ასკეტიზმით, რისი უმთავრესი შემადგენელი ელემენტიც არის და ყველაზე მთავარი ლოცვა, მუდმივი ლოცვა, ხო? შემდგომ თანდათან იწმინდება გონება და ასე ვთქვათ, ეს გულის სიტყვები და აზრები ასე ვთქვათ, გონებიდან გადადის მოაზროვნეობით ნაწილში. ანუ დაცემამ გამოიწვია მოაზროვნეობითი და გონისმიერი ენერგიების აღრევა და გაწმენდის შედეგად სწორედ ეს რეგულირდება და სწორდება, რომ კვლავაც აზრები შემოიკრიბება და შემოისაზღვრება მხოლოდ მოაზროვნეობით ნაწილში და გონება თავისუფლდება, ცარიელდება და მიმღები ხდება და შეიძლება რომ ან უკვე ასე ვთქვათ სულიწმიდის მადლიც დაიტიოს. როგორც მაცხოვარი ამბობს, მოვალთ მე და мама და დავივანებთ მასში. და ეს არ მოხდება თუ კი მანამდე გარკვეული წინაპირობები არ იქნა ადამიანში თვითონ, ხო? და რაც არის, როგორც ვახსენეთ, ეს წინაპირობა გულისხმობს
გონების განწმენდას, გათავისუფლებას. ანუ განწმენდა რა არის, აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, სახლი მაგალითად ოთახიდან ზედმეტი ნივთების გატანა, რაც არ არის საჭირო და ასე ვთქვა დასუფთავება მთლიანად. ანალოგიურად დაახლოებით აი გონებაზეც ასე რომ გონებასაც ასე რომ მივუდგეთ, ხომ? გათავისუფლება აზრებისგან და დაცლა, ეს არის განწმენდა მისი. ლოცვის საწესში შეიძლება ითქვას. დიახ. ძალიან რთული საკითხია გასაგებად თუ არ მოვიყვანთ ჩვენ შესაბამის მაგალითებს. დიახ. იგივე ძველი აღთქმიდან, ახალი აღთქმიდან და თავში ვახსენოთ, რომ ეს ეკლესიის გამოცდილება, მაგრამ არ უნდა ვიფიქროთ, რომ მხოლოდ ახალი აღთქმის ეკლესიის გამოცდილება. ახალი აღთქმის ეკლესია შეიძლება უფრო მეტად წავლებითი კუთხით ჩამოყალიბდა, განიმარტა და მრავალი წიგნი დაიწერა ამასთან დაკავშირებით მამათა მიერ. თუმცა და ასკეთ მამათა მიერ, თუმცა ძველ აღთქმაში ჩვენ საუკუნეების მანძილზე გვხვდება და ესეთ განხრთობილი ადამიანები და შეიძლება დავასახელოთ ხო მოსე, ნოე რომელიც მოსე ელია ღვთისმხილველი იყვნენ გამოსული. სამუელი ღვთისმხილველი, პირდაპირ წერია ღვთისმხილველი. და ამასაც განმარტავთ რა თითქოს ხო ასეთი არასწორი გავრცელებული აზრი არის, რომ განღმრთობას როგორც ფენომენს აკავშირებენ და იწყებენ მხოლოდ თითქოს მაცხოვრის განკაცებიდან, მაგრამ ეს არ არის სწორი საღვთისმეტყველო სწავლება და შემდგომ ამასაც შევეხებით. ეხაი თვითონ ავტორი მე რომელსაც გადავხედე რას მოასწარო რა ვიკითხე ყურადღება სამახვილებს ასეც არასოს არ გამიხოლები ყურადღება განხრთობის მდგომარეობის შესახებ როცა განმარტავს აი როგორია განხრთობილი ადამიანის მდგომარეობა იმ მომენტში ათვისებებით ხასიათდება ათვისებებით ხასიათდება და მაგალითად მოყავს მოსესი რომ მოსე ამთვისებებით ხასიათდება როდესაც ის ადიოდა 40 დღის განმავლობაში და ფაქტიურად ის იმყოფებოდა აი ამ განხრთობის მდგომარეობაში არც შეოდა არც წყურობდა არც ეძინებოდა რაც იყო მასში სულიწმიდის ენერგიის მოქმედების შედეგი და რატომ ესა ანუ ჩვენ გადავახდით ახლა მოვლენებს მაგრამ დიახ ანუ ქრონოლოგიურად თუ მეყოთ ანუ ამაზე მაგალითად რატო ხდება რომ ანუ განხრთობილი ადამიანში აღარ არის ეს ერთგვარად ეს უყვედრელი ნებები რა არის ჭამა, სმა, ძილი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ეს დროებითი ამ უყვედრელი ნებების დროებითი გადავადება ხდება განხრთობის ჟამს. იმიტომ რომ მანამდე, როდესაც მოღვაწე უკვე განიწმინდა და განათლდა, ხო? მან ესე იგი საყვედრელი ნებები განაგდო, საყვედრელი ნებები ზოგა რაც არის სხვა ადამიანში შური ასე ვთქვათ, თუნდაც გემოთმოყარეობა, სიძვა, მრუშობა და ყველაფერი, რაც არის ადამიანში, ნებებსაც უკავშირდება, ეს ყველაფერი საყვედრელი, ანუ ცოდვა. ცოდვა შეიძლება მარტივად. დიახ. ან მაყურებლის გასაგებად რო უყვედრელი არის ის, რომელიც ჩვენის ბუნებრივ ჩვენ ბუნებიდან გამომდინარეობს, მაგალითად, გვეძინება და ძილი საჭირო, ენერგიის ახალგაზრდა და შეა და საჭმელი საჭირო, მაგრამ ზედმეტი საჭმელიში გადადის ნაყრევარებაში. და აი ამათ ეწოდება თუ უყვედრელი ნებები, იმიტომ რომ არ შეგვიძლია ჩვენ ცხოვრება და სიცოცხლე თუ არ ვიკვებე, თუ არ ვიძინეთ და ასე შემდეგ. მაგრამ საქმე იმაშია, რომ განხრთობის ჟამს მოღვაწეში აი ამ უყვედრელი ნებების გადავადებაც ხდება დროებით, ანუ რამდენხასაც გასტანს ეს განხრთობის მდგომარეობა, რამდენხასაც ღმერთინებებს, იმიტომ რომ ამ ცხოვრებაში სანამ ადამიანი ხორცში არის, ასე ვთქვათ, და ეს სამყარო ამ ფორმით არსებობს, ხო? ეს განხრთობის მდგომარეობა არის დროებითი და ერთგვარი წინდი ეძლევა ადამიანს, მაგრამ აი მეორედ მოსვლის შემდგომ უკვე ეს მუდმივი მდგომარეობა იქნება და ძალიან კარგად ახსენებს ეს დროებითი და ერთი რამ რომ რამდენხანსაც მერთინებებს, აი ესე თქვა და სწორედ ამაშია საქმე, რამდენხანსაც მერთინებებს, იმიტომ რომ ადამიანის ძალებს უკვე აღემატება ამის მიღწევა, თვითონ არ შეუძლია. გასაგები ადამიანმა შეიძლება იღვაწოს განწმენდისთვის და ღმერთის მადლით, რა თქმა უნდა, განიწმინდა. ასევე მეორე საფეხურისთვის განათლებისთვის, ამაზეც ვისაუბრებთ, რას ნიშნავს განათლება. ანუ განათლება რა არის? როდესაც ადამიანი განიწმინდება, მისი გონება მუდმივი უწყვეტი ლოცვით განიწმინდება, ასე თქვა და მისი სხვა ძალები, რაც არის წადიერებითი და მრისხანებითი ნაწილი, როდესაც მარხვით თავშეკავებითა და ადამიანი მოყვასადმი სიყვარულით ეს ნაწილების განიწმინდება და მთლიანი არს ადამიანური არსება, ასე ვთქვათ, უკვე უნარიანი გახდება, რომ მიიღოს და დაიტიოს ღმერთი, აი ამის შემდგომ უკვე მოდის სულიწმიდა მასში და იწყებს თვითონ ლოცვა სულიწმიდა. მაგითო მეწოდება წმინდა მღვიძარე მამების ენაზე აი ამ მდგომარეობას და აი ამ ფენომენს თვითმოქმედი ლოცვის მდგომარეობა. ანუ ადამიანი კი აღარ ლოცულობს თავისი ძალებით, არამედ ადამიანმა უკვე
დაუთ მოსულიც მინას მან აღასრულა ის წინაპირობები რაც საჭირო იყო სულიც მინის მოფენისათვის და მასში დამკვდრებისათვის და შემდგომ თვითონ უკვე სულიც მინა იწყებს მასში ლოცვას. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ფენომენია, რაც მხოლოდ გამოცდილებით შეიძლება და რასაც უნდა ზოგადად თეორიულად ვისაუბროთ ხო ამ თემაზე. რა თქმა უნდა ბოლომდე ვერ ჩავწუდებით და სუსტად ამაზე ამბობს, აი ძველი აღთქმის სიტყვები რო გავიხსენოთ ხო სოლომონისა, მე მძინავს და გული ჩემი მღვიძარი არს. ანუ ეს განათლების მდგომარეობა, რაც არის მუდმივი უწყვეტი ლოცვა და სულიწმიდის ადამიანში დამკვიდრება, ხო? ეს მთელი დღის განმავლობაში ქრის, ანუ 24 საათი უწყვეტი მდგომარეობა ეს. ეს არაა განხრთობის მდგომარეობა, რომელიც დროებითი არის. ეს არის უკვე უწყვეტი მდგომარეობა. ადამიანი, როდესაც ახცევს განათლების მდგომარეობას, მასში უკვე უწყვეტად იწყებს სულიწმიდა ლოცვას. და ეს ადამიანს დამოუკიდებლად ხდება. დადის, საუბრობს, წერს, სიტყვაზე ლექციებს ატარებს, იკვებება თუ ასე შემდეგ. ეს მდგომარეობა და სულიწმინდის ლოცვა აი ამისგან დამოუკიდებლად მოქმედებს ადამიანში და პარალელურად მოძღვრავს ადამიანს და ღმერთი საიდუმლოებს უხსნის ადამიანს. და ასე ვთქვათ, ღმერთის ნებას უცხადებს. და შესაბამისად, როდესაც აი ამ მდგომარეობას მიახლება ადამიანი, ხო? ფაქტობრივად აი სულიწმიდის მეშვეობით ცდილობს ისაუბროს სულიწმიდის მიერ ნაუწყები, ასე ვთქვათ, ნებით და ღვთის ნებით და ზოგადად ცდილობს უკვე იცხოვროს და ადამიანებსაც ერთგვარად აქ ამ ციკში ეს მაგალითი არის მოყვანილი, მაგრამ ახლა გამახსენდა, რადგან სულიწმიდის მოქმედების შედეგად უნდა იმოქმედოს ადამიანმა. პავლე მოციქულს საქმე მოციქულთაში აღწერილი, რომ პავლე მოციქული ელოდებოდა სულიწმიდას, როდის ის აუწყებდა, რომ წასულიყო სხვაგანაც ქალაქში. კი ბატონო, ანუ პირდაპირ ამ ციკლის საკითხის შემდეგ, ზოგადად ამ საკითხის შესწავლის შემდეგ ხვდები უკვე მოციქულებთან დაკავშირებით, რომ ისინი ამ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. ანუ განათლებულ მდგომარეობაში, ასეც საეკლესიო გაგებით ქვია განათლება. და დღევანდელი საერო გაგებამ ეს სიტყვა საერთოდ სხვა შინაარსს შეძინა, თუმცა ამის ჭეშმარიტი გაგება სწორედ ეს არის. აი დასაწყისში სწორედ იმით ვახსენებ, რომ ეს საფეხურები კონკრეტულ მდგომარეობებს ასახავს და არა რაღაც აბსტრაქცია და განყენებული მდგომარეობა, იმიტომ რომ უფრო მეტად რო ჩაუღრმავდეთ თვითოული ადამიანის თვითონ მდგომარეობა იყოფა, როგორა თქვა, ღმერთის მოქმედებების მიხედვით. ანუ ღმერთის მოქმედება თავის მხრივ ან თავად წმინდა სამებისთვის არის ერთი მარტივი, განუყოფელი, მაგრამ სამყაროში გამოვლენის შედეგად განუყოფლად განიყოფა სხვადასხვა ქმნილებებში. არა მარტო ადამიანში, სხვადასხვა ქმნილებებში, იმიტომ რომ მაგალითად უსიტყვო არსებები და რომელთაც არ გააჩნიათ სული, ეზიარებია მხოლოდ არსებობის მიხედვით ღმერთს, ანუ იმიტომ რომ ღმერთის შემოქმედებითი ენერგიის მიხედვით შეიქმნენ. მაგალითად ცხოველები ეზიარებიან, ასე ვთქვათ, ზრდადობასაც და ასე ვთქვათ, გრძნობასაც რა, და ადამიანები ეზიარებენ ღმერთის ასე ვთქვათ სიბრძნის ყოფელ მოქმედებას, ენერგიას. და ასე ვთქვათ, ადამიანებს შეუძლია წარემატონ სიბრძნეში და მაგიტომაც აქვთ მათ სული ადამიანებს და ასე შემდეგ. ხო და განწმენდეს და განათლების შემდეგი ეტაპი, როგორც ახსენეთ, არის განხრთობა. და ეს განხრთობა წეღარო სიტყვა ძალიან კარგად ახსენეთ, რომ ამდენ ხალხს მერტი ინებებს, მე და ამაზე კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ, რომ ეს არის ადამიანის ძალის ხმევის შედეგი. ანუ ადამიანმა თავის თავს არ უნდა მიაწეროს ეს და კარგად აღნიშნავს, აი მე რა მომეწონა ამ ციგნისიც, არაგდებს ადამიანს ხიბლში. ანუ შეიძლება ადამიანს ასეთი თემებზე წაკითხვის შემდეგ ადამიანს ან ხიბლი დაეწყოს, ან ბრძოლები დაეწყოს, სულიერ ძალიან რთული თემები არის და იმიტომ. ყოველთვის მოყავს სხვადასხვა მაგალითები და იქვე ახსენებს, რომ შეიძლება მთელი ცხოვრებაც ვერ მიაღწიო ამ განხრთობას და განათლების ეტაპს ადამიანმა. თუ ღმერთი არ ინებ, ანუ იმდენად ღვთის ნებაზია ყველაფერი დამოკიდებული, ღვთისგან მოდის თუ კი რამე სიკეთე და მოქმედება ადამიანში სულიერი, მიუხედავად მისი ძალის ხმებისა, რომ მან ცდილობს და განიცდის და ლოცულობს. ამავდროულს მოყავს ბევრი მაგალითები, არა მხოლოდ იესოს ლოცვას ნაკლებად ახსენებს, სამუნებას ახსენებს, რომ ეს იყო ერთ-ერთი ძველი მეთოდი განათლებაზე მუდმივი ლოცვის. მუდმივი ლოცვის შეძენის ერთ-ერთი მეთოდი იყო სხვადასხვა ფსალმუნები. ანუ მარტო არ არის მაგალითად იესოს ლოცვა, არამედ ფსალმუნებას, მაგალითად გარკვეულ ფრაზებს ირჩევდნენ
და რომელზეც ასე თქვა განსაკუთრებულად, რომელიც განსაკუთრებულად იმოქმედებდა მას, შემდგომ გონისმიერ ლოცვად იქნებოდა და მუდმივად მეორდებოდა გულშეს ფრაზები: სულიწმინდა, სულიწმინდა ნაცნობი სიტყვებითა და ლოცვების მეშვეობით იმეორებს ადამიანში აი ამ თვითმოქმედ ლოცვას. Да каргат აქვს ესე რაღაც დეტალების ყურადღება გამოხვილებ, რაც შეიძლება არც ერთ სხვა განმარტებაში არ შეხვდეს. Ай მაგალითად განათლების და განხრთობის მდგომარეობა შეიძლება გაგრძელდეს გარკვეული პერიოდი, შეიძლება რამდენიმე წამი, რამდენიმე წუთი, შეიძლება რამდენიმე დღე, შეიძლება უფრო დიდხანს. Рамდენ ხანსაც მერთინებებს, რამდენ საჭირო ადამიანისთვის, რომ ან ის ხილში არ ჩავარდეს, ან ასე შემდეგ. Да Павле Моцикали წმინდა წერილიდან მოყავს ბევრი მაგალითები ავტორს და რა მომეწოდა Павле Моцикултан დაკავშირებით. Შეიძლება ნათლისღებამდეც მოხდეს ეს. Ай Павле Моцикума ნათელი ხილა და აი ამ ნათელის ხილვით, რადგან ის მზეზე უფრო აღმატებული ნათელია და უქმნელი ნათელია, მას სულების თვალის სიბრმავეზე იქ ბევრი გამარტებელი სხვადასხვა მიზეზებზე მიუთითებს, ზოგიერთი თანამედროვე გამარტებელი იქ ფიზიკური მასაც მიუთითებს, რომ აი დიდი სინანულის შედეგად ადამიანის ხედველობას და სიმშილის გრძნობას ეკარგება და ესეც არის, მაგრამ აი ამაზე ყურადღებას არ ამახვილებს. Бევრი რომ მან ნათლის შედეგად დაკარგა ცოტახის ესე ფიზიკურად თვალის ჩინი. აი ამ ორ ფენომენს ხედავთ, პავლე მოციქულისა და კორნელიოს ასისტავის ფენომენს ხედავთ, რომლებიც ნათლობამდე განიღმრთნენ. სწორედ ამაზეა მაცხოვრის სიტყვები: სულსა სადაც აუნებნ ქრინ. ანუ ღმერთის გზები გამოუკლებელი არის და შესაბამისად პავლე მოციქული განიღმრთო ნათლობამდე, ანუ განხრთობა ზოგადად რას ნიშნავს განხრთობა? აი წერა ჩვენ ვახსენეთ ხო, რომ არასწორად გავრცელებული აზრის თანახმად განხრთობა მაინც და მაინც დაკავშირებულია მაცხოვრის განკაცებასთან, მაგრამ ეს არ არის სწორედ. თუ კი ჩვენ კარგად შევისწავლით პატრისტიკულ თეოლოგიას ამ საკითხზე, ნახავთ რომ განღმრთობა ეს არის იგივეობრივი ფერისვალების ნათლის ხილვისა, თაბორის ნათლის ხილვისა, მეორნაირად უქმნელი ღმერთის უქმნელი ნათლის ხილვისა. ეს ორი ერთმანეთთან იგივდება. თუნდაც პალამა, თუნდაც მაქსიმი აღსარებელი აი ამაზე წერენ მუდმივად, რომ ჩვენ მაშინ მივეახლებით განხრთობასო, როდესაც ვიხილავთო ღმერთის უქმნელ და არამატერიალურ ნათელსო. და სწორედ ძველახთქმაში გვაქვს განხრთობის მაგალითები. მოვიყვანოთ მოსეს მაგალითი. გრიგოლ ნოსელი ტყუილად კი არ სახავს მოსეს განხრთობის და განხრთობისა და ასე ვთქვათ უმაღლეს სულიერი საფეხურზე ასვლის ერთ-ერთ მაგალითად ტყუილად არ სახავს. სწორედ ძველი აღთქმიდან მოდის ეს განხრთობის ტრადიცია, თაობიდან თაობას გადაეცემა წმინდანებისა და წინასწარმეტყველების მეშვეობით და შეიძლება მეორნაირად ასე ვთქვათ, რომ ეს ტრადიცია არის საწინასწარმეტყველო ტრადიცია. თუნდაც სამუელი ავიღოთ, სამუელს პირდაპირ ეწოდება, სამუელ წინასწარმეტყველს პირდაპირ ეწოდება ღვთისმხილველი. ღვთისმხილველი ვლეპონ, ასე არის ძველ ბერძნულში ვლეპონ. ან ვლეპონ არის ის, ვინც იხილა ღმერთი მის თავის ნათელში. და მოსეს მაგალითი მოიყვანეთ, როდესაც სინასტვიდან ჩამოდის მოსე. დიახ. აფარებული აქვს სახეზე, რადგან თვალს უსწორობდნენ მის ბწკინას. მას ასე ვთქვათ, სულის მე, ანუ ასე ვთქვათ, სულიდან უკვე სხეულსაც კი გადაეცა ეს ნათელი. მოსეს შემთხვევაში. ანუ განიხრთობა არა მხოლოდ სული, არამედ სხეულიანი ადამიანი. დიახ, სხეულიანი ადამიანი. ჩვენ არა ვართ ხო რაღაც სხვადასხვა აღმოსავლური მისტიციზმების მიმდევრები, სადაც ხოლოთ ასე ვთქვათ გონისმიერ ზოგან მოაზროვნეობის და გონისმიერ ნაწილს ეძლევა უპირატესობა და სხეული თითქოს რაღაც აღიქმება ზედმეტად და ზოგ შემთხვევაში უკვე უარყოფითადაც რაღაც ბოროტებად ხო სხვადასხვა თუნდაც ფილოსოფიური სწავლების საფუძველზე. ჩვენ შემთხვევაში დიახ, არ არის ესე. ჩვენ ეს შემთხვევაში მართმადებული სწავლების მიხედვით მთლიანი ადამიანი განიღმრთობა, ამიტომაც აღდგება სხეული თორს მეორედ მოსვლის შემდგომ. ხო და აი განხრთობამდე ჩვენ ვახსენებთ, რომ ესე იგი მეორე საფეხური ხომ არის ეს განათლების მდგომარეობა და განათლების მდგომარეობა კიდევ ერთხელ გავმეორებთ, არის ადამიანში დამკვიდრებული სულიწმინდის მიერ ესე იგი მუდმივმოქმედი ლოცვის წარმოება, რომელიც უწყვეტია დღეღამის განმავლობაში. და აი ამის შემდგომ უკვე აი ამის შედეგად ადამიანი უკვე იძენს ყველანაირ წინაპირობას იმისათვის, რომ შემდგომ განხრთობამდე სამაღლეს. მაგრამ როგორც ვთქვით, ეს უკვე წმინდად ღვთის ძღვენი არ და ღვთისაჩქარი არის განხრთობა, ანუ მისცემს თუ არა განათლებულ ადამიანს ამის შესაძლებლობას, რომ განიცადოს განღმრთობა. იმიტომ რომ ღმერთი ყველაფერს სიბრძნით განაგებს და თუ კი ეს ადამიანისთვის დამაზიანებელი იქნება, შესაბამისად აი ამ ცხოვრებაში ვერ იგემებს იგი განხრთობას და ეს მომავალი ცხოვრების ასე ვთქვათ ეტაპი იქნება. იმიტომ შეიძლება ამ პარტაონებაში ჩავარდეს სიტყვაზე, გამოიწვიოს სხვადასხვა საცდურები მასში,
გართობის შედეგად. განათლებული, იმიტომ რომ განათლების მდგომარეობა არ ნიშნავს სრულყოფილებას. ადამიანს მაინც აქვს აქ უკვე იმის, მაინც აქვს საცდური იმალება ჩასაფრებულია, რომ მაინც დაეცეს. შეიძლება ითქვას, რომ განათლების მდგომარეობა არა მხოლოდ განხრთობის მდგომარეობაც კი, ანუ ამ ცხოვრებაში ადამიანზე მიენიჭებული ეს შეიძლება ეს ტერმინი ვიხმაროთ საჩუქრად, არ ვიცი თორე თუ ამბობ თუ თვითგან გარკვეული პერიოდი. საჩუქრა ბერძულად დორო ეწოდება ამას. სპეციალურად მომები განსაკუთრებულად აღნიშნავენ ამ ასპექტს, რომ დორო ეწოდება. დორო რატო? იმიტომ ადამიანის ძალისხმევისგან დამოუკიდებლად აღესრულება განხრთობის და ეს წეგანდრო კარგად ახსენეს, არის ერთგვარი წინდის სასუფევლის. დიახ. ანუ რაღაცა მდგომარეობაში, ანუ სასუფევლის მდგომარეობაში ადამიანი ამ ცხოვრებაში არის და ღმერთი განაცდევინებს ამას, მაგრამ ეს არის საჩუქრად მიცემული მისთვის. ეს ძალიან საინტერესო თემა არის და ამაზე ბევრს საუბრობს ამ ციკლში, მაგრამ კიდევ ერთი თემა, რომელიც ჩემთვის ძალიან ისეთი იყო საინტერესო და დასაფიქრებელი საზრუნო არის, ეს არის რა არის რელიგია, ანუ ქრისტიანობა რო არ არის თითქოს, აი ესეთი სათაურია, რა არის რელიგია. აი რა რას გულისხმობს ამაში, რომ გარკვეულ კატეგორიებს ახსენებს ადამიანთა, ანუ მორწმუნე ადამიანთა, მე არ გულისხმობ ათეისტებს, მორწმუნე ადამიანთა კატეგორიებს, ერთნი, რომლებიც აი სასუფეველის მომავალ ცხოვრებას ელოდებიან და მიაჩნიათ, რომ აი მართლმადებლური დოგმატები და სწავლება არის მაცხონებელი, თავის თავად მაცხონებელი, თითქოს რაკი მართლმადებელი ქრისტიანი არის. თავის თავად, ხო, და სხვა თავის და მეორე, ხო, და მხოლოდ ამაზე ზეგი აწყობა მთელი მის სულიერ ცხოვრების და მეორე კატეგორია რაღაც გაჭი მოთხოვნე და მოთხოვნილების და აი მომხმარებლური დამოკიდებულება ღმერთის მიმართ. ანუ ეს მომხმარებლური გამო. ანუ მე სიტყვაზე აი რაღაცას გავაკეთებ, ღმერთი დამაჯილდოვებს, ან პირიქით შეიძლება რაღაცა განსაცდელი ქონდეს და ესე იგი პირად ცხოვრებაში რაღაც ყოფითი განსაცდელი და ღმერთს მიმართავს და ერთგვარი ღმერთი ჯინი გამოყავთ ერთგვარი რა, სრულების შემსრულებელი და დამაკმაყოფილებელი. რაღაცა ეტაპს და არც ამასაც, აი რატომ მომწონს თენსი, ამასაც კი არ ვარ, განეს ცუდია. დიახ, ეს არ არის. ანუ თავისთავად კურნება, ღვთისგან მოდის კურნებაც, ჩვენი ჯანმრთელობაც, წარმატებაც, ბედნიერებაც, სიმშვიდეს და ყველაფერი, რა თქმა უნდა, როგორც რო რელიგიური ცხოვრება ამით შემოისაზღვრება, ეკლესიური ცხოვრება და შენ ამისთვის გჭირდება მხოლოდ ღმერთი და შენ განხრთობას ამ ღმერთისკენ, ღმერთს არ ეძებ როგორც პიროვნებას. აი აქ სვამს კითხვას, ეს რომ არ ჭირდებოდეს ადამიანს, ანუ ყველაფერი მოგვარებული ქონდეს, ჯანმრთელობიდან დაწყებული, მატერიალური პრობლემებით დამთავრებული, რამდენი მორწმუნე დარჩებოდა? მოთ ესეთ რიტორიკურ კითხვას სვამს რა და ძალიან საინტერესოა, რომ ამას ჩვენ თავშიც რო დაუკვირდეთ, გარკვეულ ეტაპზე, დასაწყის ეტაპზე ადამიანი თუნდაც სიკეთეს, ან რამე მადის ვაკეთებ, იმიტომ რომ მე ველოდები ღვთისაგან მერე ამისთვის ჯილდოს. თუ ამ სოფელში არა, მომავალ სოფელში მაინც. ეს ნებრივიცა, იმიტომ რომ ადამიანი დაზიანებულია ანგარების გარეშე, თავიდან არ შეუძლია ანგარების გარეშე იმოქმედოს. რაც უფრო მეტად ემსგავსება ადამიანი ღმერთს, ან რაც უფრო მეტად განიღმრთობა, მერე მისი მოქმედება იმდენად გავხარ უკვე ღმერთს, ხო ადამიანი, რომ შენ მაგალითად სიკეთეს იმიტომ კი არა, ერთობ და აქედა რამეს უკვე პასუხს ელოდებ. არამედ იმიტომ რომ სხვანაირად არ შეგიძლია, რომ გავხარ უკვე. კი ბატონო. აი როგორც პავლე მოციქულიც ამბობს, ხო, სიყვარული, რომელიც არ ეძიებს თავისას, ანუ სრულყოფილ ადამიანში უკვე ისეთი სიყვარული კვირდება, რომელიც არის უანგარო და არის ღმერთის, ასე თქვა, ერთ-ერთი ნუთვისება, რა თქმა უნდა, რა, ანუ ღმერთის სიყვარული არს და შესაბამისად ა როგორც მაქსიმე აღმსარებელი ამბობს, ხო, შესანიშნავად განხრთობის ჟამს ადამიანი ხდება მადლით ის ყველაფერი, რაც არის ღმერთი თავისი ბუნებით. ანუ მას ადამიან განხრთობილ ადამიანს გადაეცმა ღმერთის ყველა თვისება, მოქმედება. მაგას ნიშნავს ღმერთთან მადლის მიერ თანაზიარება, ანუ ღმერთის ენერგიებში, ანუ მოქმედებებში თანამონაწილეობს და თანა მეუფეხდება. კადნიერი ნათქვამია, მაგრამ ზუსტად ამას ახსენებენ მამები და თანა ღმერთსაც ამბობს. დიახ, პავლე მოციქულს დავიმაწონ ბოლო-ბოლო. თუ კი ქრისტესთან მოკვდებითო, მასთან ერთად აღვდგებითო. თუ კი აღვდგებითო, მასთან ერთად ასე თქვათ ვიმეფებთ კიდეცო. ანუ თანამკვიდრნი ვიქნები და თანამკვიდრნი რას ნიშნავს? ერთად განაგებენ ასე თქვათ ყოველივეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. ანუ ღმერთს იმდენად უყვარვართ, რომ ასე თქვათ გვიძღვნის ბოლომდე თავის თავს და ასე თქვათ თანამონაწილეს ხვდის, რომ მასთან ერთად ასე თქვათ ვიმეფო ჩვენ მადლის მიერაც. ამის ერთ-ერთი მაგალითი ახალად მიშცერი აღდგომის შემდეგ მოციქულებს მეგობრებს რო უწოდებს, მეგობარი სახარებიდან გვახსოვს. აი ამ საკითხის შესახებ თუ შეიძლება კიდევ გარცობა, აი არ არის რელიგია.
ქრისტიანობა არ არის რელიგია. კიდევ უფრო ცხადი რო გახდეს, იმიტომ რომ შეიძლება ბევრი ადამიანი დააფიქროს ის ადამიანი, რომელიც მორწმუნეა თავისთავად ეკლესიურია, მაგრამ რაღაც ეტაპზე ჩვენ სულიერ ცხოვრებაში რაღაც ეტაპს როგორ მე უნდა რაღაც ზედა საფეხურზე ავიდეთ, რაღაც გამოცდილებით. არის დაცემებიც, მაგრამ რაღაც გამოცდილებას იძენს ადამიანს ეკლესიურ ცხოვრებას ბევრ სწავლობს. შეიძლება ბევრი დააფიქრდეს მე რაღაც საკუთარ რაღაც. აი პირველ რიგში კიდევ უნდა დავიწყოთ, რომ აი ქმილ სამყაროსა და ხმერ ჩორის არანაირი ბუნებითი იგივეობა თუნდაც მსგავსება არ არსებობს. ანუ ანალოგია არ გვაქვს. იმიტომ რომ ღმერთი არის უქმნელი, შეუქმნელი, რაც ნიშნავს, რომ არადიული არის და ასე ვთქვათ, მუდამ არსებობდა, ხოლო ქმნილება უდესღაც არ იყო და შემდგომ ღმერთმა თავის შემოქმედებითი ენერგიით, მოქმედებით შექმნა. ანუ მეორე ნაირად რო ვთქვათ, ღმერთი უქმნელი არის, რატო? იმიტომ რომ შეუდგენელი არის. ანუ თითოეული ქმნილება არის შედგენილი, ანუ ატომებისგან არის შედგენილი, ხო? მანამდე კვარკებისგან, იმიტომ რომ ატომის ატომამდე კიდე კვარკი არის და თითოეული ქმნილება შედგება აი ამ ატომებისგან, ანუ სამშენებლო ბლოკებისგან, ასე ვთქვათ, და არ არსებობს ქმნილება, რომელიც შეუდგენელი, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა ფიზიკურ სამყაროზე მაგ საუბარია ამ შემთხვევაში, რომელიც შეუდგენელი არ იყოს. რა კი გვაქვს ეს წინაპირობა და გასაღები, რომ ქმნილსა და უქმნელს შორის არანაირი ბუნებითი მსგავსება არ არსებობს, ხომ? აი, აქედან გამომდინარეობს სწორედ აი რელიგიის თემას. ანუ რას ნიშნავს ეს? როგორ? რომანიტის მამა იოანე რომანის ერთგან აღნიშნავს, ამ წექსში არა, სხვაგან აღნიშნავს, რომ ჩვენ რელიგიას უწოდებთ ყოველივე ქმნილის გაიგივებას უქმნელთანო. ანუ რას ნიშნავს ეს უფრო რომ გავშალოთ? მე არ მინდა ახლა დავასახელო კონკრეტული რელიგიები, ზოგადად ვისაუბრებ სახელობითა და არ დავასახელებ ესე, რომ არის რელიგიები, რომლებიც მაგალითად მარადიულ ნეტარებას აიგივებენ რაღაც ფიზიკურ, სხვადასხვა ფიზიკურ გამოვლინებებთან, რა. მაგალითად აი წარმოუდგენიათ ისე იქაური ცხოვრება, ანუ მერმინდელი ცხოვრება, როგორც აქ, ანუ როგორ ტკბობა სიტყვაზე აქ შეიძლება განიცადოს, შეიძლება იქაც იგივე განიცადოს. ასევე მეორენაირად, მეორე მხრივ, რას ნიშნავს ქმნილის უქმნელთან გაიგივება? აი ერეტიკოსების შემთხვევაში რო ავიღოთ რა, მაგალითად ერეტიკოსები ღმერთს პირდაპირ აწერდნენ ხოლმე ისეთ მაგალითად ფიზიკურ თვისებას, რაც უქმნელთან მიმართებით უქმნდება, ანუ ღმერთთან მიმართებით უქმნება. მაგალითად, როდესაც საუბარი იყო, როდესაც ესე იგი ეკლესიის წინაშე იდგა არიოზისა და ევნომიანელთა ერესი, მაგალითად, ევნომიანელები ისეც კითხვებს სვავდნენ, რომ ესე იგი თუ კი ძე, ანუ ლოგოსი არის მამის ძე, შესაბამისად სულიწმიდა ძმა არის ლოგოსი, იმიტომ რომ ვერ ხვდებოდნენ ლოგიკით, თავიანთი გონებით, რომ როგორ შეიძლება, რომ ისინი, ვინც მამისგან მომდინარეობენ, არ ყოფილიყვნენ ერთმანეთის ძმები. ხვდებით, აი ამაზე მატერიალურ გაგებას დებდნენ. დიახ, მატერიალურ გაგებას დებდნენ. ეს არის გონებისნეულება, რომ არ შეუძლია ლოგიკით ჩაწვდეს, ესე იგი, ღმერთის უქმნელი რეალობის ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, ასპექტს. Ну, маглогикит ისო იყო მე ისე, რომ დრო რომ თუ ძე არის, ესე იგი ჯერ мама იყო და მე ძე იყო. თუნდაც, ანუ ყველაფერი, ესე იგი ფიზიკური ყოფითი გამოვლინებები, მდგომარეობები გადაქონათ პირდაპირ ერეტიკოსებს, გადაქონათ პირდაპირ, ესე იგი უქმნელ რეალობაში და ხან რას აწერდნენ ღმერთს და ხან რას, ეგ კი არა სქესაც აწერენ დღესაც კი, ესე იგი იმდენად ღვთის გმობამდე შეიძლება მივიდეს ადამიანი. და აი მაგალითად გრიგოლ ღვთისმეტყველი ევნომიანელებს სწორედ აი ამაზე კითხავდა, რომ თქვენო, როდესაც ამბობთ, რომ როგორ შეიძლება, რომ სულიწმინდა არ იყოსო, ესე იგი ძის ძმა, ანუ ქრისტეს ძმა, თქვენ ამით ასე ვთქვათ აკნინებთო ღმერთსო და დაგყავთო მხოლოდ შემოქმედებამდეო და თავად არის ყოველივე შემოქმედები და შემოქმედი ღმერთი და აღემატება ამ ყოველივეს და ماشي არ არის ეს მაგას ფიზიკური გამოვლინებები და მატერიალური როგორც ჩვენ შემთხვევაში არის და ამიტომაც აი ეს რელიგიურობა აი ამ ყველაფრითას ხასიათდება. რელიგია გარკვეულ შემთხვევაში შეიძლება გაიგიდოს წარმართობასთანაც და კერთაყვანისმცემლობასთანაც. დაცემული ადამიანი იმდენად აქვს გონება დაზიანებული ზოგადად, რომ
მაინც კინას მორწმუნე იყოს და ეკლესიაში მუდმივა დადიოდეს, ხო? მაინც არ მართობისკენა მიდრეკილი, სანამ ესე იგი სრულყოფილებას არ მიაღწევს, რაც არის განხრთობა, თუნდაც განათლების მდგომარეობას, ხო? რაც არის მეორე საფეხური. ყოველთვის არ მართობისკენ იქნება მიდრეკილი. და როდესაც ადამიანი გათავისუფლდება, ესე იგი უკვედრელი და ამ საკვედრელი ვნებებისგან უფრო სწორად და მასში დამკვიდრება უფალი, აი ამის შემდგომ უკვე იწყება ადამიანის სრულყოფილებისკენ სვლა და ასე ვთქვათ განკურნება, რომელიც გორგონის როგორც ვთქვით არის განხრთობა, ანუ ღმერთის უქნელი დიდების. ბერძნულად დოქსა არის დიდება და დოქსა და ნათელი ერთმანეთთან იგივდება. ანუ როდესაც მაგალითად საუბრობენ მამები ღმერთის დიდებას ვიხილავთ, აქ იგულისხმება და სინონიმია იმისა, რასაც ჩვენ დღეს ვამბობთ, ღმერთის ნაცელს ვიხილავთ, ხო? და საერთოდ ეკლესიის საღვთისმეტყველო ტექსტებს რომ დავაკვირდეთ, აი რომ თუნდაც შევეშვათ, ხო, საღვთისმეტყველო ტექსტებს და მარტო საღვთისმეტყველო ტექსტებს რომ დავაკვირდეთ, მუდმივად ამაზე არის საუბარი, ანუ ღმერთის ნათლის ხილვამდე ამაღლებისკენ არის ადამიანის მოწოდება, ასე ვთქვათ. მუდმივად ამაზე არის საუბარი და ვიხილე ჩვენ ნათელ, თუნდაც აი წუხრის ლოცვაში ხომ არის ამაზე საუბარი, რომ ნათელი მხიარულიც დედია ნათელი, ეს ყველაფერი ნახეთ, აი ყველაფერი ნათელს უკავშირდება, იმიტომ რომ ადამიანის საბოლოო მიზანი არის ეს, სასუფეველში, ანუ ნათელში დამკვიდრება, რომელიც იწყება ამ ცხოვრებაში. ამ ცხოვრებაშივე იწყება, ანუ წინდი ეძლევა და უკვე შემდგომ ეს მამას სრულყოფილი სახე მიეცემა იმ გაგებით, რომ დროებითი აღარ იქნება, მაგრამ ამავე დროს დაუსრულებელიც იქნება. და რელიგია კიდევ ხასიათება რითი? რელიგია რა არის? წესებისა და კანონების ერთობლიობა, რომლის აღსრულების მეშვეობითაც მე მჯერა, რომ ესე იგი ღმერთი სამაგიეროს მომიზღავს და მაცხონებს, ასე ვთქვათ. ეს არის რელიგიის ცნეულების ერთ-ერთი გამოვლინება, რელიგიურობის ერთ-ერთი გამოვლინება. ამიტომ ვამბობთ, რომ მართლმადიდებლობა არ არის ისეთი რელიგია, როგორც ყველა სხვა. ხო, ამ შინაარსით ამბობს, რომ არ არის. დიახ, ამ შინაარსით ამბობს, რომ მართლმადიდებლობა არ არის ერთ-ერთი რელიგიათაგანი. არამედ ეს არის ღმერთის გამოცდილების, უქნელის გამოცდილების, ასე ვთქვათ, მეცნიერება. მეცნიერება ცონა, იმიტომ რომ ჭეშმარიტი გაგებით მეცნიერება, რაც ჭეშმარიტი საგრძნობი მეცნიერება, იმიტომ რომ მამები არ საუბრობენ რაღაც განყენებულად, ხოლოდ წიგნებიდან გამომდინარე, ან რაღაც თავიანთი ყოფითი გამოცდილებიდან, არამედ მათ აქვთ საღვთო ემპირია პირდაპირ გაგებით და სწორედ აქედან იბადება შემდგომ დოგმატები და მაგიტო უწოდებთ უცნობელს, რომ ეს გამოცხადების შედეგი არის ეს დოგმატები და არა ადამიანის მიერ რაღაც აღმოჩენის შედეგი, ასე ვთქვათ. მაგრამ ისედაც თლიანად ჩვენი რელიგია, ქრისტიანი თლიანად თვითგამოცხადებული რელიგია. ძველია ხმა ახალეთოს წმინდა წერილის გამოცხადებით და წერილის ძიმიერის და სულიც. აი გრიგოლ ღვთისმეტყველის სვათაშორის და არა ადამიანის ესე ვთქვათ გონების რაციონალური იმის აზროვნების შედეგი. აი საილუსტრაციოდ იმისა, რომ ეს ყველა დიდი мама იყო განხრთობილი და აი ამის შედეგად ჩამოაყალიბეს მათ ჩამოაყალიბეს დოგმები. ამის საილუსტრაციოდ მოიყვანთ მაგალითად წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველის ან უდიდესი კაპადოკიელი მამის მაგალითი. იგი პირველ თეოლოგიურ თავის პირველ თეოლოგიურ სიტყვაში, ანუ სულ ხუთი თეოლოგიური სიტყვა აქვს და პირველ თეოლოგიურ სიტყვაში თავის თავზე ამბობს ხატონად, აი პოეტურად, როგორც მას ჩვევია მოსეს მაგალითზე, რომ მეო მივისწრაფოდიო და ვრბიოდიო იმისათვის, რომ ღმერთი გამეგო და შემემეცნებინაო. და აი ამის ძიების პროცესშიო მე შევაღეო კრეცაბმელიო, წმინდათა წმინდა, ასე ვთქვათ. უბრალოდ შევაღეო ერთი კრეცაბმელიო და შევედიო ხმე საღვთოწყდიაჩიო და მე იქ ვიხილე ღმერთის დიდებაო. ღმერთის დიდ, ანუ მოსეს მაგალითზე ამბობს, მომდ უკვე თავის გამოცდილებას ამბობს ხატონა, თავის გამოცდილებას ამბობს ხატონად, გადმოსემს და შევედიო მეო აი ამ საღვთოწყდიაჩიო და ვიხილეო ღმერთის დიდებაო, მაგრამ თავად ღმერთი არ მიხილავსო თავისი არსებით როგორია, იმიტომ რომ არსებით ღმერთი მიუწვდომელია, მიუწვდომელი და გამოუკლებელი და შეუმეცნებელია, მაგრამ ის რა ჩვენამდე ჩამოდის, ეს არის ღმერთის დიდება, ღმერთის ენერგია. და ეს ღმერთი შევიმეცნეო აი იმ საღვთო მის საღვთო დიდებითა და მოქმედებითო. და
აი ზუსტად აი ამ გრიგოლთის მოთხოვნის აი ამ პასაჟიდან დასტურდება ის, რომ თითოეული დიდი მამა ვინც ჩამოაყალიბა, ასე თქვა, რომელიც ჩამოყალიბა დოგმატები, განხრთობის შედეგად აყალიბებდნენ და ღვთისმეტყველებდნენ. განხრთობა ეს არის, ასე თქვა, ღვთისმეტყველი უცდომელი ღვთისმეტყველების საწინდარი. ანუ განხრთობა ის დგომარეობა არის, საიდან უკვე ადამიანს შეუძლია ცუდუნების შიშისგან თავისუფალი ღვთისმეტყველოს, იმიტომ რომ მასში ღვთისნება მოქმედებს იმ დონეზე, რომ თვითონ უცხადებს, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტებას და უქმნ რეალობებს. და ეს და ამიტომ ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვწამს და არ გვჯერა მართმადებლებს რაღაც განყენებულად რაღაც გამონაგონის, რაღაც შეთხზული რეალობისა, რაღაც ის რაც არ არსებობს სინამდვილეში. არამედ როგორც იოანე ღვთისმეტყველი ამბობს, ჩვენ ღმერთს ვიხილავთ ისეც, როგორიც იგი არის. და ეს აქედან ვიწყება, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი. ამ ცხოვრებაში. ამ ცხოვრებაში. წეგარო ახსენეთ ეს ევნომიელოს და არიოზელის, არიოზელი, რომ აი მატერიალურ გაგებას დებდნენ შობადობაში, ან ძეობაში, რა თუ ძე არის, ეგ ჯერ მამა იყო. მაგის პასუხია ძალიან მოკლე, ესეთი, რომ ეს რა ხანპიროვნების თვისება არის, თუ ძე მერე გაჩნდა, ესე იგი თავზე მამაც არ ყოფილა მამა, ესე იგი თვისებები საერთოდ ანუ ეს არ შეიძლება მატერიალურ გაგებას ჩადება. მეორე ამ რელიგიასთან დაკავშირებით მახსენდება კიდევ ერთი, შეიძლება ითქვას ჩემი პირადი გამოცდილებით დაკვირვებით შედეგად აზრი. აი მაგალითად ჩვენში გავრცელებული და ყველა ადამიანში მეტნაკლებად რელიგიური მორწმუნე ადამიანშიც დამოკიდებულება ღმერთის მიმართ როგორც კერპის მიმართ, აი ჩვენ ვახსენეთ ეს ანუ მომხარებლური დამოკიდებულება. ესეც რელიგიური სნეულების ერთ-ერთი გამოვლინება. მეორე ანუ ღმერთის დაკვაყოფილება, ანუ ლათინურად სატისფაქცია ეწოდება და ამან სხვათაშორის აი მგვარმა მიდგომამ ეს ჩვენშიც არის მართლმადებლებშიც და ყველა ადამიანში ზოგად ადამიანი პრობლემა. სხვათაშორის ეს სწავლება ღმერთის დაკმაყოფილებისა დასავლურ თეოლოგიაში შემოიტანა ანსელმ კენტერბერიელმა, ცნობილი დასავლელი სქოლასტიკოს ღვთისმეტყველის. და ამან წარმოშვა შემდეგ იქ უკვე მეორე ინდულგენცია, აი ამგვარ კიბატონ. ეს ინდულგენცია, ანუ აი გაგებით, ეს ზოგადად ადამიანურია, ჩვენშიც ეს ეს აი რა გაგებით, აი მაგალითად ადამიანი რაღაცა არასწორი გზით იშოვის რაღაცა თანხას, ხო, არაპატიოსანი გზით. და მე ვფიქრობს, რომ მოდი ღმერთს შევწირავ რაღაც გარკვეულ ნაწილს, რომ ღმერთი რისხვა არ მოიწიო ჩემ თავზე. ანუ თითქოს ღმერთი დააკმაყოფილად. ეს არის კერპთაყვანისმცემლური მიდგომა. აი კერპი რა იყო ადამიანისთვის, კერპთაყვანისმცემლისთვის ძლიერი არსება, რომელიც შეიძლება განგირისდა შენ თუ მას პატივს არ მიაგებ. ანუ მას თუ მსხვერპლს შეწირავ და თუ მსხვერპლს შეწირავ, ის დაკმაყოფილდება და შენზე წყალობას მოიღებს. აი ბოდიშ მამო გაწოდა, ზოგიერთი თეორია იქამდეც კი მიდის, რომ ღმერთი სადისტი გამოყავთ. წარმოიდგინეთ, აი ღმერთს ჭირდება რაღაც შენგან დაკმაყოფილება ჭირდება, ანუ რაღაც შეურაცხყოფილად გრძნობს თავს ღმერთი, მაგალთაი შენ ცოდვით დაეცი ღმერთის ნებას, გადახვედი მის მორჩილებას და შესაბამისად ღმერთმა დაქსაჯა და ასე ვთქვათ რაღაცნაირად შენგან ელის უკვე თავისი ასე ვთქვათ ღირსების აღდგენას რა, შენი მხრიდან უნდა რომ დაკმაყოფილო შენი რაღაც საქმეების აქციელები და იმას რა თქმა უნდა არიაზრებენ, რომ ღმერთი არის უანგარო, ღმერთი თვითკმარი არის, სრულყოფილი არის და ქმნილებისგან არაფერს არ საჭიროებს. ყველაფერი, რასაც ჩვენ ეკლესიურ ცხოვრებაში, ლიტურგიკურ ცხოვრებაში თვის მიმართ შევწირავთ, ეს ყველაფერი არის ჩვენთვის, რაც აღესრულება, ეს ყველაფერი ჩვენ გვჭირდება. ერთ-ერთ ადრე ერთმა ახალგაზრდამ დასაკითხა, რომ რა სჭირდება ღმერთს, ჩემი ლოცვა და ღმერთს ნამდვილად არ ფიქრი არ ჭირდება. ზუსტად რომ შენ გჭირდება ღმერთთან ურთიერთობა და ღვთისგან გახდო ღმერთთან ლოცვა. აი კანონების გააზრებას ზოგ შემთხვევაში, როდესაც რიგითი მორწმუნე ქრისტიანი კანონებს ასრულებს, ხო? რაღაც ერთგვარი ხარკის თითქოს გონია, რომ ხარკს აძლევს ღმერთს, ხარკს უხდის. თითქოს ღმერთს ჭირდებოდეს ეს კანონები, თუმცა ფსალმონები, ახალი აღთქმის კითხვა, სხვადასხვა ლოცვა, ხო? მოვალეობას იხდის თითქოს. ხო, თითქოს. შენ გჭირდება, ღმერთს არ შეჭირდება. ღმერთს კი არ შეჭირდება ეს, ღმერთს სურს, რომ შენ მიახლო. ისიც აი შესაწირშიც სწორი გაგება უნდა ჩავდოთ იმას კიანი ჩვენს შესაწირი არ ჭირდება ეკლესიას ფუნქციონირებისთვის. ღმერთს არ ჭირდება თორე რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მიწერ ეკლესიას ჭირდება, მაგრამ ამაშიც შეიძლება შენ შინაგან განწყობას და მადლიერებას გამოხატა ღვთის მიმართ და ეკლესიის მიმართ. ეს ანუ მნიშვნელობა აქვს мотиваციას, რისთვის აკეთებ, იმიტომ რომ ღმერთი არ გამირისხეს და დავაკმაყოფილო და აღარ გაბრაზდება.
ბოდიში ამ ტერმინზე, მაგრამ ესეთი ისე აქვს ადამიანის განწყობა. აი ზუსტად აი ეკლესიის ტრადიციის მიხედვით აი ეს დამოკიდებულება ერთგვარად სამ საფეხურად იყოფა. პირველი არის მონის მდგომარეობა, რომელიც თავდაპირველად ესე იგი მოქცეულის თუნდაც ნეოპიტის მდგომარეობა. რა ყველა გადის ამ ეტაპს მეტნაკლებად. პირველად ადამიანი სიკეთეს აკეთეს ჯოჯოხეთის შიშის სიტყვაზე, რომ ნუ სიტყვაზე არ დაისაჯოს. შემდგომ ამის უფრო მომდევნო საფეხური, უფრო მაღალი არის დაქირავებული მუშის მდგომარეობა. როდესაც უკვე ადამიანი შიში იმდენად შიშის გამო აღარ იქმს საფრთხეს აქვს. იცის რომ ასეა სწორედ. დიახ, რამდენადაც ეს იცის რომ სწორია და ამავდროულად ღმერთისგან მოსაგებელს, მისაგებელს, ანუ ანაზღაურებას ეძებს აი ამით და მესამე ეს არის უკვე სრულყოფილების ეტაპი, როდესაც ადამიანი არც ღვთის, არც ჯოჯოხეთის შიშით და არც ანაზღაურების გამო აღარ აკეთებს ღვთის სიკეთეს და თუნდაც მოყვასი აი ამ მოყვასი სიყვარულს აღარ აიძულებს თავისთავად აი ამ ყოველივეს გამო, არამედ მასში თავი ანუ თავისი ძალების შესაბამისად კი აღარ ასე ვთქვათ ეძიებს მოყვასი სიყვარულს ასიკეთს, არამედ მასში თავად ღმერთია დამკვიდრებული და ღმერთის მადლით აკეთებს იმ ყოველივეს, რასაც აკეთებს. თორე სხვაგვარად შეუძლებელი ადამიანმა უანგარობას მიაღწიოს თუ არა ღმერთის მადლი. და ეს ყოველივე წინაპირობა არის, რომ ადამიანმა ასე ვთქვათ განულოს და ასე იგი მოემზადოს სრულყოფილებისათვის. იმდენად ემსგავსები ღმერთს, რომ ეს შენ ადამიანს ხდება სახე და სრულ მასიყვარულმა განაგდოს შიში, როგორც პავლე მოსულს. სრულ მასიყვარულდია განაგდოს შიში, ანუ მას თან სხვათა შორის აქ ბეორნაის შიში არის საუბარი, თუნდაც ჯოჯოხეთის შიში ან ვიღაცის მიერ რაღაც სიტყვაზე ფიზიკური სასჯელის შიში, ანუ ეს ყოველივე ამ აღმატებულ მდგომარეობაში, რაც არის გართობის მდგომარეობა ზოგადად, ხო? ეს ყოველივე ადამიანს ამ ყოველეს უკან იტოვებს ადამიანი და სრულიად თავისუფალი არის აი ამ ასე ვთქვათ ზოგადად თვითგადარჩენის ინსტინქტისაგან და სხვადასხვა საჟელი შიშისაგან. ხანდახან ხდება ლეონ პირიქითაც. ზოგიერთ ადამიანს ანუ ალბათ როგორც ადამიანს ჭირდება ღმერთი ისე განაგებს. აი სიმონ ახალციხისმეტყველის ცხოვრებაში არის რომ მან თავისი სულიერი ცხოვრების ერთ-ერთ პირველ ეტაპზე იხილა ნათელი საფრთხე. ავლემოცკული აღვიოთ, აი ანალოგია. რომელიც მე მთელი ცხოვრება იმ ნათელს ესტრაფოდა. სიმონ ახალციხისმეტყველი წელს რო 20 წელი გავიდაო თუ რა წლებია გასული და კიდევ იმას ვესტრაფიო. ანუ შეშით კი არ დაიწყო მისი მოღვაწეობა, პირიქით ღმერთმა საჩუქრა, ასე ვთქვათ, აჩვენა ეს მოტივაციისთვის შეიძლება ვთქვათ, ასე ვთქვათ, მადლი, განაცდევინა ეს განხრთობის მდგომარეობა და მე ადამიანი მთელი ცხოვრება აი ამ ნეტარებას მიესწრაფის, სადა სიყვარულით მიესწრაფის მისკენ. და არის ზოგიერთი კატეგორია, რომელსაც ჭირდება თავის პირდაპირ ეტაპზე შეში, სასჯელი შეში და ცოდვის ჩადენაზე ამის იძულება, რომ ეს არ გააკეთოს. ეს წმინდა სვიმონ ახალციხისმეტყველის მაგალითი ერთგვარი კლასიკური მაგალითი არის, რომ ადამიანი, ანუ რამდენად არის სიტყვაზე დაკავშირებული ადამიანის განხრთობა ღმერთის ნებაზე. აი სწორედ წმინდა სვიმონ ახალციხისმეტყველის ცხოვრება არის ამის კლასიკური მაგალითი. ანუ ღმერთმა განაღმრთო, განაცდევინა განხრთობა, ანუ ახილვინა თავისი უქმნილი ნათელი და შემდგომ განაშორა, ასე ვთქვათ, ეს მადლი და მთელი ცხოვრება ესტრაფოდა იმას, რომ მოეპოვებინა და ამის შემდგომ იწყება უკვე მოღვაწეობა სიმონ ახალციხისმეტყველის. ანუ მან უკვე მოღვაწეობის შემდეგ იხილა მომდევნო, ანუ შემდგომად უკვე მოღვაწეობის შედეგად იხილა ის ნათელი, არა თუ გულხელ დაკრეფილი იყო და რაღაცა. და მანამდე ერთის ნებით აი ავტორი ამ ციკლის პროტოპრესტერ ივანე რომანიდისი, რომ მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა შეიძლება იმოღვაწეოს ადამიანმა, შეიძლება მთელი ცხოვრება ვერ ეხილოს და ვერ განიხილოს. იმიტომ წმინდად ღმერთზე არ დამოკიდებულებს. ეს რა თქმა უნდა ეს არ გულისხმობს იმას, რომ ეს ადამიანი სხვათაშორის არ ცხონდება. აი სხვათაშორის წმინდა სვიმონ ახალციხისმეტყველის მსგავსად წმინდა სოფრონ სახარომაც იხილა ღმერთის უქმნელი ნათელი, ღმერთის დიდება მოღვაწეობამდე, სანამ მოღვაწეობას დაიწყებდა, ანუ ქრისტიანულ ასკეტურ მოღვაწეობას მანამდე იხილა. ეს ერთ-ერთი კლასიკური მაგალითია. თან უფრო თანამედროვე. დიახ, მეოც საუკუნეს ეს უდიდესი მამა. და შემდგომ ესწრაფოდა და მუდმივად განიცდიდა ნოსტალგიას წმინდა სოფრონ სახაროვი, რომ ესე იგი კვლავაც მიახლებოდა და ეხილა ღმერთის ეს დიდება, ანუ რომელიც ხადება ძის მიერ
ასე ვთქვათ, მამის მიერ, ასე ვთქვათ, სული წმინდაში ცხადდება ეს ნათელი და აი როგორც მაცხოვარი ხო ამობს სახარებაში, რომ ვინცმე მიხილა, იხილა мама და აი ამ ნათელში ბუნებრივეს რაგი ჩვენ არ გვა გამოსtildeება ხო ხლა თეორიულად რთულია ხო ამ ყოველის გადმოცემა, მაგრამ რამდენად და შესაძლებელია მამები სხვადასხვა მაგალითისა და სიმბოლოების მიშრობით გადმოგვცემენ ამ ყოველივეს. ამ ყოველივედან გამომდინარეობს ის, რომ პატრისტიკული ტრადიციის მიხედვით ეკლესიის მამები ძირითადად გამოყოფენ სულიერი ცხოვრების სამ საფეხურს: განწმენდას, განათლებას და განღმრთობას. განწმენდა და განათლება მუდმივი მდგომარეობებია, რადგან თვითმოქმედი ლოცვა, სულიწმინდის ლოცვა უწყვეტად ლოცულობს, ხოლო განღრთობა არის დროებითი. რამდენი ხანის ღმერთი ინებებს იმ დღეს კასტანსის მდგომარეობა, მაგრამ როგორც ვახსენეთ, შეიძლება საერთოდაც არ განიცადოს ადამიანმა ეს განღრთობის მდგომარეობა. ეს არის საიდუმლო, ანუ განღრთობის სრულყოფილება ხოლოდ მომავალი ცხოვრების საიდუმლო არის. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი დრო მოიწურა სამწუხაროდ. კიდევ და კიდევ ახსენებ, რომ ამ ციკში მივხვდეთ იმისა, რომ რთული გასაგებია, ასე ვქოთ, ზოგადად მრევლისთვის და ჭირდება გარკვეული მომზადება ამ თემების ადამიანს, რომ ისწავლოს და წაიკითხოს და გარკვეული ჭირდება ამავე დროს სულიერი ცხოვრება და არა მხოლოდ ციგნიერება და ორივე ერთად არის საჭირო. თუმცა ძალიან საჭირო ციგნი იყო ერთ-ერთი მოძღვარი მახსოვს ადრე, როცა ვსწავლობდი სემინარში, ამბობდა, რომ როცა მე ეკლესიური ცხოვრება დავიწყე, მაშინ ვეძებდი ციგნებს, რომ რა წაგვეკითხავ ეკლესიაში. და ეხა უკვე იმდენი ციგნები გამოდის, რომ ვეღარ ვასწრებ თუ რა უყოფილად წავიკითხოთო და ამაში ყვაწლი მიგიწვის შენს. სხვადასხვა კიდევ მრავალი საინტერესო ციგნის თარგმნას და გამოცემას გვეგმავთ და ჩემი აზრით გაამდიდრებს ქართულ ქრისტიანულ წერლობას და ერთი შეგეციოთ და მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო მაგისტრი თეოლოგიის მაგისტრანტი ლევან ხატიაშვილი, ათენის სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტი. დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.